ახალი ამბებით განვაგრძობთ გამოშვებას. სიტი პარკში დასაქმებული ასოცი თანამშრომელი დედაქალაქის მერის დავალებით საქმიანობას სატრანსპორტო კომპანიაში განაგრძობს. კახა კალაძე მთავრობის დღევანდელ სხდომაზე კომპანიის განცხადებებს კიდევ ერთხელ გამოეხმაურა და განაცხადა, რომ ხელშეკრულების გაუქმებასთან დაკავშირებული გადაწყვეტილების გადახედვას მერია არ აპირებს. რუსთან დუმბაძე კვეთყვის კიდევ რა განცხადებები გაკეთდა კალაძის უწყებაში. თბილისის მთავრობის დღევანდელი სხდომა წუთიერი დუმილით დაიწყო. მთავრობის წევრებმა ამგვარად მიაგეს პატივი დაღუპული არჩილ ტატუნაშვილის ხსოვნას. ამის შემდეგ თბილისის მერი კომპანია City Park-ის განცხადებებს გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ კომპანია ამ განცხადებებით მიმდინარე პროცესების პოლიტიკურ ჭრილში წარმართვას ცდილობს. მან კიდევ ერთხელ განმარტა ის მიზეზები, რის გამოც ხელშეკრულების გაუქმების გადაწყვეტილება მიიღო და აღნიშნა, რომ კომპანია ნაკისრვალდებულებებს არაჯეროვნად ასრულებდა. ასევე კახი კალაძე მთავრობის დღევანდელ სხდომაზე სატრანსპორტო კომპანიის დირექტორს დაავალა, რომ ის ასოცი თანამშრომელი, რომელიც კომპანია City Park-ში იყო დასაქმებული და რომლებიც უმეტესად ინსპექტორები არიან, დასაქმნენ სატრანსპორტო კომპანიაში. სატრანსპორტო კომპანიის დირექტორს ასევე თბილისის მერისგან საპარკინგო ინფრასტრუქტურის მოწყობა დაევალა. კომპანიის მხრიდან არის მცდელობა აღნიშნული პროცესი განიხილოს პოლიტიკურ ჭრილში, რაც მოსახლეობის შეცდომაში შეყვანას ისახავს მიზნად. ხელშეკრულების შეწყვეტა მოხდა City Park-ის მიერ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების არაერთგზის შესრულების გამო. ის ასოცი თანამშრომელი, რომელიც ამ კომპანიაში მუშაობდა, მათი გამოცდილება იქნეს გამოყენებული და ეს ადამიანები იქნეს ახვანილი სამსახურში. ასევე მინდა მამუკა კობახიძეს დავავალო, რომ დაუყოვნებლივ მიიღოს საჭირო ზომები იმისთვის, რომ საპარკინგო ინფრასტრუქტურა უახლოეს მომავალში იქნეს კლიანად მოწესრიგებული. თბილისის სატრანსპორტო კომპანია მზად არის დაასაქმოს ყველა ის თანამშრომელი, რომელიც დღეს City Park-ში მუშაობს პარკირების მიმართულებით. ასევე ჩვენ დაგვჭირდება გარკვეული რესურსის მობილიზება, როგორიც არის ევაკუატორების შესყიდვა, დასახლებული პარკინგების ტექნოლოგიის პროცესის შესყიდვა, თვითონ ამანქანა დანადგარების შესყიდვა, მასალების შესყიდვა, რაიზეც გაკეთება შესაბამისი გამიმგონებლობა და უკვე კომპანია განახორციელებს აღნიშნულ პროცესს 11 აპრილიდან. მინდაროს მომლაპარაკების პროცესი თვითონ City Park-ის კომპანიასთან შესაბამისად მოგვიანებით გახდება ცნობილი ზუსტად. რამდენი ადამიანი გამოხატავს მზაობას, ან რამდენი ადამიანის მიღება მოხდება კომპანიის მიერ. თბილისის მერი დღეს ამოქმედებულ საკანონმდებლო ცვლილებას შეეხო, რომლის მიხედვითაც სამშენებლო უსაფრთხოების წესების დარღვევაზე საჯარიმო სანქციები 10-ჯერ გაიზარდა. ეს გულისხმობს როგორც უნებართვო მშენებლობებს, ასევე სამშენებლო სამუშაოების დარღვევით წარმოებას. ამ ცვლილებების მიზეზი კახი კალაძის განმარტებით ის სტატისტიკური მონაცემებია, რომელიც სამუშაო ობიექტებზე გარდაცვლილთა რიცხვის ზრდას ასახავს. ამ საკანონმდებლო ცვლილებისთვის კახი კალაძემ პარლამენტს მადლობა გადაუხადა. სამშენებლო უსაფრთხოების წესების დარღვევაზე, ისევე როგორც უნებართვო მშენებლობაზე და პროექტის დარღვევით სამშენებლო სამუშაოების წარმოებაზე საჯარიმო სანქციები მნიშვნელოვნად გაიზარდა. 3000 ლარიდან დარღვევები დაჯარიმდება 30000 ლარით, ხოლო მეორე შემთხვევაში უკვე სისხლის სამართლის დანაშაულია. და ეს ყველაფერი გაკეთდა არა იმიტომ, რომ რაც შეიძლება მეტი კომპანია დავაჯარიმოთ, არამედ იმისთვის, რომ იქ მომუშავე ადამიანების უსაფრთხოება არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ბოლო წლების განმავლობაში ძალიან მოიმატა სამშენებლო ობიექტებზე დაღუპული ადამიანების რიცხვა, რაც რა თქმა უნდა ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელია. ჩვენ ამდენ წელიწადში სამი შემთხვევა ჰქონდა ჩამოვარდნის, ადამიანებს ჩამოვარდნენ, აქედან ერთი ადამიანი გარდაიცვალა, ორი დაშავდა. დეკემბრის თვე ის იყო ესეთი. ამ სტატისტიკიდან გამომდინარე და იმ ცუდი შედეგიდან გამომდინარე, რომელიც არ უნდა დადგეს და ვალდებულებებს ყველა მერთად დავიცვათ, აქედან გამომდინარე მოხდა რეგულაციების გამკაცრება და მყისიერად მოხდება იმ კომპანიების დაჯარიმება, რომლებიც არ დაიცავენ იმ უსაფრთხოების წესებს, რომელიც არის აუცილებელი ყველა მერთად დავიცვათ. თბილისის მთავრობის დღევანდელ სხდომაზე ასევე გაირკვა, რომ მერია დედაქალაქში სტრიტ არტის სხვადასხვა პროექტის განხორციელებას გეგმავს. ამის შესახებ თბილისის მერმა საკუთარ მოადგილეს დაავალა, რომ განსაზღვროს დედაქალაქში ის ადგილები, რომელიც სამომავლოდ უნდა მოიხატოს.